კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, როგორც ხედავთ, ულამაზეს ნუკი კოშკელიშვილთან ერთად ვართ. ნუკი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. რომ გითხრა რომ გამახარეთ თქვენი მოსვლი, აი ძალიან მოგატყუებთ, იმიტომ რომ ცოტათი მძინა ჯერ კიდევ, მაგრამ ყოველთვის ძალიან აქტიური დილა მაქვს და ასე რომ სწრაფად უნდა მოвахერხო და მოგიყვეთ ჩემი დილიში. და როგორ იწყება შენი დილა? ჩემი დილა იწყება იმით, რომ ხვდები ხოლმე თქვენაირად ამიანზე. არ ვიცი. არა, მეახლოებით ჩემი დილა იწყება ყოველთვის ძალიან ადრე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე მაქვს და ყოველ დღე ვოცნებობ იმაზე, რომ იქნებ ხვალ მაინც არ მქონდეს ამდენი საქმე და გამოვიძინო, მაგრამ იშვიათად ხდება ასე. Ну, ძირთადად ჩემ ოთახში ვატარებ და წამოდით მაშინ ჩემ ოთახში. წამოგვა ჩვენ შენი ოთახი. ეს არის ჩემი ოთახი, ეს არის ის ადგილი, სახლში, საიდანაც არ გამოვდივარ არასდროს და მინდა გითხრა რომ თავიდან ბოლომდე არის ჩემი გაკეთებული. ანუ ეს დიზაინი, აი ყველაფერი არის ჩემი მოფიქრებული, ჩემი გაკეთებული, ჩემი დაწყობილი და მე საერთოდ ვგიჟდები ცოტა ძველებურ რაღაცებს. ხო, მე ვთქვი რაღაცა რეტრო სტილის. რეტრო, ვინტაჟი მიყვარს ძალიან, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვახერხებ რომ დაალაგებული მქონდეს ეს ოთახი და არ მოგატყუებთ რომ ვეცადე და დაბალაგე თქვენი მოსვლის ისინი და არა. მე ისვა რაც ვარ. მაგაზია გამოიტანეს სუნამოები. მე ცოტა მაქვს გაჭედილი სუნამოები. ანუ არასდროს არ ვისხავ ერთ რაღაცას. ხვდები რომ აი შეიძლება ერთ რაღაცას ისხავდეს ადამიანი. არა. მე ვიწყებ აქედან და აი ეს ვიტრიანად და ვისხავ ყველაფერს. ანუ გაჩნია როგორ ხასიათზე იღვიძებ, მერე მიხარ. არა, სხვადასხვა სკერტს ერთდროულად ვისხავ ბევრს. მართლა? ანუ ამას ქვია ჩემებური სუნამო. ეხო არის რომ ნიუც რაღაც ხე რაღაცა შანელია და აი ჩემზე ვერ გამოიცნო. რა თქმა უნდა, სათვალეები. ნუ სათვალეები შენი კანონები. სათვალეები არის ყველა ჩემი გაკეთებული ფიქსმის. ეს იყო ჩვეულებრივი მუქი სათვალე, რომელშიც ვარდისფერი შუშა ჩავსვი. ეს ოდეს რაღაც ასევე შავი სათვალე იყო. ეს არის ჩემი დაწებებული. კიდე რაღაცებს ვაკეთებ ჩემთან. ამას ქვია ადამიანმა გააფრინა უსაქმურობისგანო. ეს მოგეხსენება ჩვენი ფილმი გივი ერთად სადაც ხართ, აი იმისთვის რაღაც რომ მითხრეს რომ სადღაც მივდივართ, გადაწყვეტ რომ ცოტა უკრაინული არაფერი არ მქონდა და აი ესე ცოტა ყვავილნარი გაქვს თავზე ხო? ყვავილნარი მაქვს ხო, აი რაღაც ბევრი. აი რა კარგია. ბევრი ყვავილები. ეს არ ჩემი დისნახატი. მე ვარ ეს. ეს ხარ შენ? ხო, ეს ვარ. შენ და არი 10 წლის. ჩემი და არი 10 წლის და ძალიან კარგი ხარ. კარგი, ანუ როგორი დობა გაქვთ? გადასარევი, სუაქარი და სუ ისეთ რაღაცას მიკეთებს. კარგია, ნუ კი კარგია, კარგია, გაიღვიძე. კი, ყველაფერი გააკეთე. კიდევ რა გაჩვენა? ძირითადად სამკაულები. დურდომი. სამკაულები მეტრი აი ეს. აი, დამთავრდა. ძალიან ბევრი. რა სარჩევ, როგორ არჩევ? არ ვარჩევ, არ ხმარო. ჩაკეტილი მაგარი. ძირითადად ყველაფერს ვაკეთებ ჩემით. ანუ აი ძალიან ბევრი რაღაცა წვრილმანია, რასაც სულ ჩემით ვაკეთებ, ხვდები? და დრო სად გაქამდენი? დრო არ მაქვს, უბრალოდ სათვალებს ვტეხავ, აი მაგათაც სათვალებს. ხო. აი ხა საწოლში რო ჩაიქექვა, აუცილებლად ნახავ ერთ სამ სათვალეს მაინც. იმიტომ ტელევიზორი მაქვს, აი აქ და ეს ჩემი ძალიან შორი მანძილია, ხვდები? ამიტომ აუცილებ, აი ეს ერთი. აჰა. ერთი სათვალე არის. ეს არის სათვალე, რომელიც ყველაზე კომფორტულია ძილში. ხა გიხსნი რატო? იმიტომ რომ ამას რო იკეთებ, მე რა ის წვები და არ გთკივა რა. და ამით უყურე. ეს არის ჩემი კაცი. ვაიმე. ხო, აგონ უსინა? ვაიმე. სუნამოებ. შორის მე უცხოდ განახებ, მე მაქვს ასევე მამაკაცის სუნამო. რომელიც ჩემი არ არის. ესა ჩემით ნაკიდი ამისთვის. ა ამას ვიგინე. კი, დედას გიფცი. ის კი არ არის, რომ ფიხაცები ჩემ ყავდა რომელმაც მაჩუქა და არა. მაღაზიაში წავედი და ვუყიდე სუნამო. ანი სამას როგორ არჩევ? დილით იღვიძებ, აი განწყობას გააჩნია, ამინც თუ ღამე იმზადებ. ეს როგორ რაღაცა, იცი, მე თვითონ და გამოიწოდა ამას წინადადება ახლოს ხოლმე ყოველთვის ქარისმის და არაფერი არ მაქვს რა შეიძლება ჩავიცვა დღეს. აი ვერაფერს ვერ, ოღონდ მართლა ვერასდროს ვერ ვარჩევ. და მუდმივად მაქვს აი ეს ერთ, ან თითო საკიძე მაქვს 55 ნივთი. მაქვს კოლექციები, მაქვს ფეხსაცმელები. ო ფეხსაცმელები გაქვს რაღაცა არანორმალური. უცნაური ფეხსაცმელები მიყვარს, ხვდები? აი რაღაცა სულ ესეთი ფეხსაცმელები მაქვს. აქეთ მაქვს ერთადერთი კაბა, რომელიც გადაწყვეტა ჩემთვის მიიღე და ისეთი ცოტა გამოსასვლელი. აბა გაჩვენე. შემდეგ რა ხდება, ესე იგი, დილით გაიღვიძებ, თქვათ, ჩაიწვიეთ ანისამოსი? და მე ძირთადად გავრბივარ. სულ მუდმივად სირბილის რეჟიმში ვარ. საუბს მოვდილით? არა. არა. არა, მართლა საუბს, არა, ვერ ვასწრებს არ არის, არ მიყვარს ჭამა დილას. მოყვარს ღამე ჭამა, ну, როგორც ნებისმიერ ქალს, რომელსაც აწუხებს წონის პრობლემა, მეც მიყვარს ღამე ჭამა. ნინუცა, აი სამწუხაროდ, ვერც საჭმლის რაღაც ვერ ვახერხებ, ვერც ვერ ვახერხებ, პირდაპირ გავდივარ. ეს არის ადგილი, სადაც ნარებს არ აკეთებ. აი, ეს არის ადგილი, სადაც მე არაფერს არ ვაკეთებ. და საერთოდ მე გვენ დიდას არც არავინ არ აკეთებს და ყოველ დღე გავდივარ. ვერც ყავა, ვერც ვერაფერს ვერ ვახერხებ. შენ ახლა უბრალოდ უნდა წამოყვა, მე მივდივარ ჩემი მეგობრის ბავშვი და წავიყვანო ბაღში. ძალიან მთხოვა.
როგორ კეთილი დაიდახა. აი, არაჩვეულებრივი ადამიანი. ჩვენ ცოტახნით აგიბჩდობით, თუმცა ნუკი კოშკელიშვილის სტილი ამით არ სრულდება, ცოტახანში დაგიბრუნდებით და ნახავთ როგორ გრძელდება მისი დღე.